გამარჯობა მეგობრებო, დიდი ხანია ვიდეო არ დამიდია, თუმცა ვიდეოს ხარისხის გაუმჯობესებაზე მუშაობდი, ასე რომ დღეს უკეთესი ვიდეო იქნება და თან რაც უფრო ბევრ ვიდეოს ვსწრებ, მით უფრო იწურება იდეები, ასე რომ თქვენ კომენტარებში დაწერეთ თუ რაზე გადავიღო შემდეგი ვიდეო და ამით არხსაც მეც და საკუთარ თავსაც დაეხმარებით. ამ ვიდეოში ჩამოვთვლით 10 ყველაზე ზედმეტად დაფასებულ, ზედმეტად შეფასებულ ანიმეს, რომელიც ბევრ ადამიანს უყვარს, თუმცა არ იმსახურებს და არ არის იმდენად მაგარი ანიმე, რამდენადაც უყვართ და ამ ანიმეებს არ უნდა უყუროთ. იმ შემთხვევაში თუ სხვა ყველა კარგი ანიმე ნანახი გაქვთ, უყურეთ, თუმცა უბრალოდ მე გეუბნებით, რომ ზედმეტად დაფასებულია და ცვლუნებას უნდა გაუძლოთ. კარგი, მოდი დავიწყოთ 10 ყველაზე ზედმეტად დაფასებული ანიმეს ჩამოთვლა და მე-10 ადგილს დაიკავებს Blue Lock, იგივე ლურჯი საგეტი, რომელიც უყვარს ძალიან ბევრ ადამიანს, ხალხში რო გაიკითხოთ, თითქმის ყველა ანიმეს მაყურებელმა იცის და ნანახი აქვს და ამ დროს რა ხდება Blue Lock-ში. იაპონელებს უნდათ მსოფლიოს გამარჯვება, ფეხბურთელებს შეაგროვებენ და მათ ავარჯიშებენ. და რატომღაც ყველა ფეხბურთელს აქვთ თავისი ძალები და არ არიან ნორმალური ფეხბურთელები. მაგალითად, ხომ ვერ ვიტყვი, რომ რონალდუ თავზე თამაში იცის, მაგრამ სხვა არაფერი. როგორ შეიძლება რომელიღაც მოთამაშემ ერთი რაღაც ძალიან სასაულად იცოდეს და სხვა არაფერი გამოსდიოდეს. მაგალითად, ისაგი ოიჩი, მთავარი პერსონაჟი. მან არც კარგი დრიბლინგი იცის, ვერც ძალიან კარგ პასს აკეთებს და ასე შემდეგ. თავზეც ვერ თამაშობს, სწრაფიც არ არის, ფიზიკურად ძლიერიც არ არის და დარტყმა აქვს უბრალოდ მაგარი, ერთი შეხებით დარტყმა. და ამის გამო თან ის ხდება ყველა ძლიერი პერსონაჟი და ამარცხებს ისეთ პერსონაჟებს, რომლებსაც ყველაფერი აქვს დაუსტატებული. ასე რომ, რა თქმა უნდა, საშინელი ანიმეა. სულ ანიმეებში გადის და ხალხს კიდევ ერთ-ერთ ტოპ ანიმეთ გაყავთ და რა თქმა უნდა, ზედმეტად დაფასებულია. მე-9 ადგილზე არის ჩემი ლორწოდ რეინკარნაციის ამბავი, თუ სწორედ ვიცი, ასე ქვია ქართულად ამ ანიმეს და ვიღაც კაცი მოკვდება უბრალოდ რეალურ სამყაროში და რაღაც სხვა მაგიურ სამყაროში ლორწოდ რეინკარნირდება. შემდეგ დაიწყება მისი თავგადასავალი, რასაც შეჭამს ყველაფრის ძალას იღებს და იქნება ბრძოლები. ეს არის მთლიანი ანიმე, მორჩა. ეს გადის, ასე ვთქვათ, ხალხის ტოპ ანიმეთ. არ ვიცი რატომ. ყველასი არა, რა თქმა უნდა, უბრალოდ ბევრ ანიმეს მაყურებელს მოსწონს ეს კონკრეტული ანიმე და არ ვიცი რატომ. მოკლედ, მე-9 დაფასებულ ანიმეთ, ზედმეტად დაფასებულ ანიმეთ არის ჩემი ლორწოდ რეინკარნაციის ამბავი. მე-8 ადგილზე გადის ტოკიოს შურის მაძიებლები, სადაც მთავარი პერსონაჟის შეყვარებული ადრე, უფრო სწორედ ქრაში, როგორც თქვენ იტყვით, მოკვდება და ის, როდესაც უკვე დიდი არის ეს მთავარი პერსონაჟი, ტაკემიჩი, ერთ-ერთ პერსონაჟთან ხელის ჩამორთმევის დროს გადადის 12 წლის წარსულში და იქ უკვე მომავალი იცის და ისე მოაწყობს როგორც უნდა. იქნება საშინელი ფაით სცენები, საშინელი ბრძოლის მომენტები. ერთი პერსონაჟი არის მაიკი, რომელიც პატარაა, ფიზიკურად ძალიან ძლიერი არ არის, თუმცა მაინც ყველას ამარცხებს. არც ძალიან დიდი გამოცდილება აქვს. იმ ბანდაში შევა ეს ტაკემიჩი და ყველას ამარცხებენ. მიუხედავად იმისა, რომ მომავალი იცის, მაინც უბედურებაში და შარში ეხვევა, იმიტომ რომ დებილი პერსონაჟია საკმაოდ და მოკლედ საშინელი ანიმეა. იმასაც არ აქვს ახსნილი, ვის არ არის ახსნილი, ხელის ჩამორთმევის შემდეგ 12 წლის წარსულში რატო გადადის. ესეთი უაზრობები კიდე ძალიან ბევრია ამ ანიმეში. და თან როგორც ვიცი, კიდე გრძელდება, ასე რომ ძალიან ბევრ დროს დახარჯავთ ყვილა, ასე რომ არ უყუროთ ტოკიოს შურის მაძიებლებს. მე-7 ადგილზე გავიდა მხერხავი. ეს არის საკმაოდ უაზრო ანიმე, სადაც მთავარი პერსონაჟი არის, თუ სწორედ მახსოვს, დენჯი ქვია და მას ყავს რაღაც შინაური ცხოველი, რომელსაც აქვს რაღაც ძალები. მოკლედ, ასე ვთქვათ, მთავარ სიუჟეტს გავყვეთ. ამ მთავარ პერსონაჟს აქვს მამამისის განატოვებული ვალები ძალიან ბევრი და ამოიჭრა თავისი ორგანოები, ასე შემდეგ გაყიდა, მაინც დარჩა ვალები, ვერ ამოწურა ბოლომდე. მას უნდა ფული შოვნა, ჩაერთვება, აღარ მახსოვს, რაღაც კომპანია არის და იმ კომპანიაში შევა, საიდანაც რაღაც მისიებს შეასრულებს და იღებს ფულს და გადაიხდის ვალს ბოლოს. მას უნდა შეყვარებული, თუმცა არ ყავს შეყვარებული. ის არის ძალიან განსხვავებული ადამიანი, რადგან შეუძლია ხერხი გაიხადოს თავის და ხელებიც და ხერხის ძალა აქვს. ამიტომ ყველას უნდა მისი გული, როგორც თვითონ თქვა, რომ ამოაჭრან და მისი სხეული მოიპოვონ,
თუმცა არავის უნდა დენჯის გულიო, ანუ ეს მთავარი პერსონაჟი იმდენად საძიღარი ადამიანია, რომ არავის არ უნდა მასთან შეხვედრა. ეს არის ანიმე, ჯერჯერობით კარგი არაფერი მithქვია და არც არის ამ ანიმეში რაიმე კარგი, იუმორი შეიძლება ითქვა ცოტათი, არ უყუროთ ყოველი შემთხვევისთვის საშინელი ანიმეა ხერხავი. მე-6 ადგილზე გავიდა ჩემი საგმირო აკადემია, სადაც არის ძალა ქვირკი ქვია, თუ სწორედ მახსოვს, თუ ქვირკი, აღარ მახსოვს, მოკლედ დაახლოებით ეგეთი რაღაც ქვია, რომელსაც იყენებენ მაგიებში. მთავარ პერსონაჟს უნდა რომ გახდეს მისი გმირისნაირი, ანუ მას ყავს გამორჩეული გმირი, რომელიც უნდა რომ გახდეს მისნაირი. მას ქვია ალმაითი, თუ სწორედ მახსოვს და მისნაირი უნდა რომ გახდეს. შემდეგ აღმოაჩენს, რომ მას აცვია კოსტუმი და იუმორისტული ანიმეა. ბრძოლებიც ასე თუ ისე კარგია, ნორმალური დონის ანიმეა, თუმცა ზოგიერთ ადამიანს საერთოდ ნომერ პირველ ანიმედაც მიაჩნია, ზოგს ტოპ 3-ში და ასე შემდეგ და ესეთი ანიმე რაღა თქმა უნდა არ არის. არ არის ძალიან ცუდი ანიმე, თუმცა ისე მიაჩნიათ, რომ იმის ნახევარიც არ არის, როგორც მიაჩნიათ. ასე რომ არის ზედმეტად დაფასებული ანიმე, ჩემი საგმირო აკადემია. მე-5-ზე გავიდა ანიმე One Punch Man-ი, ქართულად ცოტა უცნაური თარგმანი აქვს ერთი დარტყმა კაცი, რომელიც იყო ძალიან სუსტი ადამიანი, და ამის გამო მოინდომა რომ გამხდარიყო უფრო ძლიერი და იწყო ვარჯიშები, თუმცა არც ის ძალიან გამორჩეული ვარჯიშები, 100 აჯიმენია, 100 ბუქნი, 100 პრესი და თუ სწორედ მახსოვს 10 კილომეტრი დღეში. ინტენსიური ვარჯიში რა თქმა უნდა, თუმცა ანიმე პერსონაჟებისთვის ძალიან ისეთი არაფერია. და ამ ვარჯიშების შემდეგ ის გახდა პერსონაჟი, რომელიც რაღაც ღვთიურ არსებებს, უცხო პლანეტელ გის, რომელიც თელ სამყაროს ანადგურებს, ერთი დარტყმით კლავს ყველას, ნებისმიერს, ვინც არ უნდა შეხვდეს. ესეთი უაზრობა არის, მორჩა. მტერი გამოჩნდება, მე ვარ ესეთი ვარ, ნახევარძლიერი ვარ, რაღაცა ეს მივიდა, ეს დარტყობს, მოკლავს. ეს არის მთელი ეს ანიმე და მორჩა, მეტი არაფერი არ არის. უბრალოდ კომიკური ანიმეა. კომიკურობა ასე თუ ისე გამოსდის, თუმცა ანიმე თუ მარტო კომიკურია, რა თქმა უნდა, საშინელებაა. ასე რომ მე-5 ადგილზე გავიდა ერთი დარტყმა კაცი. მე-4 ადგილზე გავიდა ანიმე ბორუტო, ალბათ ყველა მიცით, ის არის ნარუტოს გაგრძელება და მისი შვილი არის ბორუტო, სადაც იგივენაირი სამყაროა, იგივენაირი ძალები და პერსონაჟების მიბაძვა ძალიან სადეს. მაგალითად, ნარუტოში რომ იყო პერსონაჟი შიკამარუ, ჭკვიანი და ზარმაცი, მის შვილს ქვია შიკადაი და ის არის ჭკვიანი და ზარმაცი. თუმცა არის უფრო, ასე ვთქვათ, ცუდია პერსონაჟი არ არის, მაგრამ შიკამარუსთან შედარებით ცუდი. ასე მოვიდა ყველა პერსონაჟს და როდესაც ყველა პერსონაჟი გაფუჭდა, ვილანები გაფუჭდნენ, ჯუცუების მრავალფეროვნება აღარ იგრძნობა, იმიტომ რომ უმეტესობა იგივე ჯუცუებია. ისეთი ბრძოლები არის ზუსტად, რომელიც უკვე გვინახავს ნარუტოში. ყველაფრით მიბაძეს ნარუტოს, მიბაძული ანიმე რა თქმა უნდა ცუდია და თან არ გამოუვიათ ეს მიბაძვა და ამიტომ უფრო ცუდია. და ბორუტო კიდევ ზოგს ძალიან მოსწონს და უბრალოდ თან 293 სერია აქვს და კიდევ გრძელდება და ძალიან ბევრი სერიაა. ასე რომ გაწელილიც არის, ცუდიც არის, მიბაძულიც არის და მეტი რაღა უნდა იყოს. ძალიან ცუდი ანიმეა და ბევრს ძალიან კარგად მიაჩნია. ასე რომ მე-4 ადგილზე გავიდა ბორუტო. დროა გადავიდეთ 3-ზე და მე-3 ადგილს იკავებს ჯუჯუცუ კაისენი, რომელიც ძალიან ბევრ ადამიანს მოსწონს და იმედია, არავინ არ შემედავებით, სადაც კიდე შედით TikTok-ი, ასე შემდეგ, მოკლედ, ყველას უყვარს ჯუჯუცუ კაისენი და ის არის დაახლოებით Demon Slayer-ის დონის ანიმე, თუმცა დაახლოებით 2-ჯერ მეტს უყვარს ჯუჯუცუ კაისენი. არის ნორმალური ბრძოლები, ნორმალური პერსონაჟები, ძალიან ცოტა, მოდი ეგეს ვთქვათ. ვიზუალი კარგია, ნორმალური ანიმეა რა. რა აქვს კარგი თვისებები, აქვს ცუდი და აქვს საშუალო თვისებები. ნორმალური ანიმეა და ძალიან ბევრს მოსწონს. ბორუტოზე ბევრად მეტს მოსწონს და My Hero აკადემიაზე, ჩემს საგმირო აკადემიაზე ბევრად მეტს მოსწონს ჯუჯუცუ კაისენი. და ძალიან ბევრი საერთოდ სიძლიერეშიც კი ისე ამეტებენ, რომ იძახიან გოჯო მთლიან ნარუტოს ვერს, ნარუტოს სამყაროს გაანადგურებს, როცა ნარუტო გაანადგურებს მთლიან ჯუჯუცუ კაისენის სამყაროს. ძალაშიც კი ამეტებენ. მიუხედავად იმისა, რომ ანიმეს სიყვარულმა ძალას აზრი არ აქვს. ასე რომ ძალიან დაფასებული ანიმე, ზედმეტად შეფასებულია. ასე რომ მე-3 ადგილზე გავიდა ჯუჯუცუ კაისენი. მეორე ადგილის გაჟღერების შემდეგ იმედია არ ჩამქოლავთ კომენტარებში და მეორე ადგილზე გავიდა ყველასთვის ცნობილი One Piece, რომელიც ძალიან
საერთოდ არ არის იმდენად მაგარი. ალბათ ანიმე მაყურებლების ნახევარს მაინც პირველზე მიაჩნია რომ One Piece-ია, ანუ საუკეთესო ანიმეთ მიაჩნია One Piece და ახლა ჩამოვთვლი One Piece-ის მინუსებს და პლუსებს და თქვენ თვითონაც მივხვდებით. One Piece აქვს კარგი სამყარო, აქვს კარგი თავგადასავალი, აქვს კარგი ვიზუალი და ბრძოლებით შეგვიძლია ვთქვათ. ეხლა ცუდი თვისებები. არ ყავს ბევრი მაგარი პერსონაჟი, იტაჩისნაირი, მინატოსნაირი და ასე შემდეგ პერსონაჟი არ ყავს. საერთოდ არ ყავს ბევრი კი არა, ეგეთი პერსონაჟი არ ყავს One Piece. ასევე პერსონაჟები, ანუ მთავარი პერსონაჟი პროტაგონისტის საშინელი არის, ანუ არაფრით მაგარი არ არის. ბექსტორიები, ანუ წარსულები საშინელებაა, სიუჟეტის ხაზი, ნორმალურია, მაგას ცუდში ვერ გაუთვლი, ვერ ჩაუთვლი. კარგი, კიდევ რა დარჩა, მუსიკები, დიდი არაფერი, ძალიან გაწელილი ანიმეა. ფილერებს რაც შეეხება, ანუ ის სერია თუ გახსოვთ, თავიდანვე რომ არის კაცი სკივში რომ არის გაჭედილი, მარტო როა კუნძულზე და სკივში როა გაჭედილი. ეგ სერია არ არის ფილერ ეპიზოდი და ასე ძალიან ბევრი სერია არ არის ფილერ ეპიზოდი, არ ვიცი რატომ. ასევე აქვს ძალიან ცუდი ძალები, ანუ დემონური თხილების იდეა იყო ძალიან მაგარი, თუმცა ჰაკი და ასე შემდეგ, ანუ მაშინ თუ უფრო გამრავალფეროვნება უნდათ, უფრო ბევრი სახის დემონური ხილი გამოეშვათ რა, შეექმნათ. ასე რომ ისეთი არაფერი. უფრო ბევრი მინუსი აქვს ვიდრე პლუსი და ანიმეების ნახევარს გონია რომ საუკეთესო ანიმე, ასე რომ რა თქმა უნდა მეტად დაფასებული ანიმეა. და პირველ ადგილზე გავიდა ჩემი აზრით ყველაზე ცუდი ანიმე რაც ნანახი მაქვს, ანუ ჩემი აზრით რაც ნანახი მაქვს ყველაზე ცუდი ანიმეა. ეს არის Solo Leveling, იმას არ დავიწყებ რომ ძალიან ბევრს მოსწონთ, თქვენ თვითონაც იცით, ქართველ გამხმოვანებლებს, ქართველ ადამიანებს, უცხოელ ადამიანებს, ასე შემდეგ, მოკლედ, აღარ ჩამოვთვლი, იცით თქვენ თვითონაც და მოკლედ ეხლა ჩამოვთვალოთ პლუსები Solo Leveling-ის, ვიზუალი და ბრძოლები. მორჩა. ეხლა მინუსები. სამყარო არის არაფრით გამორჩეული. ყველაზე დიდი მინუსი. ყველაზე დიდი მინუსი ის არის, რომ მთავარი პერსონაჟის გარდა ვერც ერთი პერსონაჟი ვერ იქნება შენი საყვარელი. როგორ უნდა თქვა, ჩემი საყვარელი პერსონაჟი არის Sung Jin-Woo's და, ანუ ვერ იტყვი ეგეც ვერაფერს. ყოველთვის მთავარი პერსონაჟი არის შენი საყვარელი. ანუ მეტ გზას არ გიტოვებს, ეს საშინელებაა. ასევე ბრძოლის ძალებიც, თვითონ მაგიური ძალები არ არის კარგი, საშინელია. პირდაპირ ვიტყვი, იმიტომ რომ უბრალოდ მაგია, ანუ არ იყოთ კრეატივი და კიდევ ძალიან ბევრი მინუსი აქვს. მოკლედ, დეტალებში აღარ ჩავალ, ახლა უბრალოდ ჩამოვთვლი მინუსებს. პერსონაჟების წარსულები საერთოდ არ ჩანს, არც სიუჟეტის ხაზი არის რამე უცნაური, ძალიან არ საიდან ხდება ყველაფერი ეს სისტემა და ასე შემდეგ. და კიდევ ძალიან ბევრი მინუსი აქვს. მოკლედ აღარ ჩამოვთვლი, იმიტომ რომ დღევანდელ ვიდეოში ამას ალბათ ვერ მოვასწრებ და მოკლედ ესე გამოიყურება ჩვენი ტოპ 10 დაფასებული ანიმეები, ზედმეტად დაფასებული, რა თქმა უნდა და არა უბრალოდ დაფასებული. მოკლედ, თქვენ თუ მეწინააღმდეგებით, კომენტარებში დამიწერეთ და უცებად გიპასუხებთ. ასევე თუ იმასაც დამიწერეთ თუ რა ვიდეო გადავიღო შემდეგში, ხომ ძალიან მოყოფილი დაგჭებით და თქვენ კი თუ მოგწონთ ესეთი ვიდეოები, ამ შემთხვევაში დალაიქე ეს ვიდეო, რა თქმა უნდა, იმ შემთხვევაში თუ მოგეწონა, არ გაიძულებთ, რა თქმა უნდა. და თუ არ გინდათ რომ გამოტოვოთ მსგავსი ტიპის ვიდეოები, ამ შემთხვევაში გამოიწერეთ არხი და გააქტიურეთ ზარის ღილაკი. ჩვენ კი შევხვდებით მომავალ ვიდეოში. ნახვამდის.